კომერციული მიზნით წარმოებული ღვინოების სავალდებულო დეგუსტაციას დაექვემდებარება. სიახლის მიხედვით ყველა კატეგორიის ღვინო ორგანოლეპტიკურ შემოწმებას გაივლის. ამასთან ტერმინი სახლის ღვინო იცვლება ბუნებრივი ღვინოთი და ითვალისწინებს პროდუქციის წარმოებას სისტემური პესტიციდების, ჰერბიციდებისა და სხვა ქიმიური სინთეზური საშუალებების გამოყენების გარეშე და მას ორგანოლეპტიკური შემოწმება არ შეეხება. კანონში ვაზისა და ღვინის შესახებ შევიდა ცვლილება, რის საფუძველზეც სავალდებულო დეგუსტაციას დაექვემდებარა როგორც საექსპორტო, ისევე ადგილობრივ ბაზარზე სარეალიზაციოდ განკუთვნილი ყველა კატეგორიის ღვინო. გამონაკლისი ეხება მხოლოდ და მხოლოდ მცირე ზომის მარნების მიერ წარმოებულ ბუნებრივი კატეგორიის ღვინოს. აღნიშნული ცვლილების მთავარი მიზანი არის ქართული ღვინის კონკურენტუნარიანობის გაზრდა როგორც საექსპორტო, ისევე ადგილობრივ სამოხმარებლო ბაზარზე. სააგენტოში რეგისტრირებული ყველა ღვინის კომპანია ინფორმირებული არის აღნიშნული ცვლილების შესახებ და გთხოვთ მაქსიმალურად მოკლე ვადაში აცნობოთ სააგენტოს იმ ღვინის მწარმოებლებმა, რომლებიც აწარმოებენ ბუნებრივი კატეგორიის.